დამოუკიდებლობის დღეს მესტია სამი განსხვავებული სეზონით და გარემოთი ხდება. მთავარ ღონისძიებამდე სტარტი აიღო სათხილამურო ტურნირმა, რომელშიც სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან სვანეთში ჩასული 60-მდე მოზარდი მონაწილეობს. იმართება აქტივობები, ასევე გიგანტური საქანელა, რომელიც სპეციალურად დამონტაჟდა, ადგილზე კი იმყოფებიან ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები. Ეშკილზე ტურიზმის დეპარტამენტი ხსნის უკვე პრაქტიკულად ზაფხულის ტურისტულ სეზონს სვანეთში და გარდა ამისა უკვე მესტიაში ინფრასტრუქტურის სამინისტრო შევთავაზებთ ადგილობრივებს, ადგილობრივებს, ჩვენ ქართველ ტურისტებს პირველ რიგში, ამ ადამიანებს, რომელიც ძალიან უყვართ სვანეთი, რომელიც გვინდა, რომ ახალგაზრდებიც უფრო დაინტერესდნენ, რა თქმა უნდა, ჩვენი მთით, იმ თავისებურებებით, იმ ფოლკლორით, სამზარეულოთ, იმ განსაკუთრებული ადამიანური ისტორიებით, განსაკუთრებული ადამიანებით, რომლებიც სვანეთში ცხოვრობენ, რომელიც მიუხედავთ იმისა, რომ რთულია საკმაოდ აქაც ცხოვრება ყველა კლიმატური პირობების გამო, მაგრამ არტოვებენ თავის მშობლიურ მხარეს და პირიქით უფრო მეც და მეც აკეთებენ იმისთვის, რომ ეს მხარე გავითარდეს. აქაც ხეშკილზე არის ხეშკილის ქოხები, ადგილობრივი მკვიდრის ფილფანების დაარსებული. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ღონისძიებითაც მათ შორის შეუწყობთ ხელს ადგილობრივებს იმისთვის, რომ მათ უფრო მეტ ინვესტიცია ჩადონ, მეტი ტურისტი მოიწვიონ. აოცარი აურა გვინდა, რომ დიდი ხანი დავრჩეთ. აი ხო, ისე ვართ, რომ აქედან წასვლა აღარ გვინდა. ჩვენგან მოისმენს საათზე მეტი ხანგრძლივობის სიმღერებს მსმენელი და იქნება როგორც ახალი სიმღერები, ასევე ძველი.